მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავართ ნანა დაბრუნდაშვილი. შემოგთავაზებთ ვიდეო ტუტორიალს OneDrive-დან ფაილების გაზიარებისა და გაზიარების შეწყვეტის შესახებ. OneDrive-ზე გადასვლა შესაძლებელია როგორც ელექტრონულ ფოსტაზე შესვლით, ასევე პორტალზე გადასვლით. შევიდეთ OneDrive-ში, ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ფაილი, რომლის გაზიარებაც გსურს. მოვნიშნოთ სასურველი ფაილი მარცხენა კლავიშით და შემდეგ მარჯვენა ღილაკზე დაწკაპებით ავირჩიოთ შიარ ღილაკი. ამის შემდეგ შესაბამის ველში ჩავწეროთ იმ პერსონის ელექტრონული მისამართი, ვისთვისაც ვაპირებთ მოცემული ფაილის გაზიარებას და დავაჭიროთ send ღილაკს. ჩვენი ფაილი უკვე გაზიარებულია ჩვენს მიერ შერჩეულ პიროვნებასთან. განვიხილოთ შემთხვევა, თუ როგორ შეწყვეტოთ გაზიარებული ფაილებისთვის გაზიარების ფუნქცია. ამისათვის შევდივართ ისევ OneDrive-ზე, გადავდივართ შეარეთ. შემდეგ გადავდივართ Shared by me, ანუ ჩემს მიერ გაზიარებულ ფაილებზე. მოვნიშნავთ გაზიარებულ ფაილს მარცხენა ღილაკით. მარჯვენა ღილაკზე გადავდივართ Manage Access. დავაწყებთ Stop Sharing. ამის შედეგად გაზიარებული ფაილის გაზიარება შეწყდება. მადლობა ყურადღებისათვის.